რთული და დაძაბული სამუშაო კვირის ბოლოს ვისაუბროთ მხოლოდ მსუბუქთა სასიამოვნო თემებზე. განიტვირთე, გაერთე, ისიამოვნე, გაატარე საინტერესო შვიდი და მსუბუქი საეთერო ვიკენდი რადიო იმედზე. ყოველ კვირას 11-დან 16 საათამდე მსუბუქი კვირა ნინო მეუნარგიასთან ერთად. ღიაეთეში დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად, ვინც გვიყურებს, ხედავთ არაჩვეულებრივი სანახაობა ჩვენ სტუდიაში, გაზაფხულის ფერები შემოიჭრა, სიჭრელე. გეტყვით, რომ დედა-შვილი მეწვივნენ, თვითნასწავლი შემოქმედი დედა-შვილის, ბატიკაში ასახული, სამყარო, ხელოვნებად ქცეული, ჰობი, საუკეთესო, არტ-თერაპია, ძველი, უსარგებლო, ნივთების, განახლება, ნატურალურ, აბრეშუმზე, სპეციალური, საღებავებით, მოხატული, ქსოვილები და 12 წლის შემოქმედის სტარტაპი. ჩემი სტუმრები არიან თვითნასწავლი შემოქმედები, მხატვრები, ალისა ოგანეზოვა და მია ზახაროვა-ოგანეზოვა. მოგესალმებით. გამარჯობა. ჩვენთან ერთად მოწვევისთვის. და თან მართლაც არაჩვეულებრივი პოზიტივი შემოიტანეთ, არაჩვეულებრივი გარემო. ჩვენს მენელს შევახსენებ, გვიყურეთ რადიო იმედის Facebook გვერდზე, პორტალებზე იმედი ჯი, მაი ვიდეო ჯი, მაგთი IP ტელევიზიით 53 არხზე. დედა-შვილი მეწვივნეთ და ჩემთვის განსაკუთრებული ეთერია ხოლმე, როდესაც ბავშვები მოდიან და მია, დიდი მადლობა პირადად ჩვენ იმისთვის, რომ მოხვედი და ესე გაგულამაზე გარემო. მადლობა თქვენ, ძალიან ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის სტუდიაში ყოფნა და თქვენი გაცნობა პირადად. ალისა, პროფესიით ხართ ლინგვისტი და როგორც მითხარით 16 წელი უკვე მარკეტინგში ხართ, თუმცა მთელი თქვენი ცხოვრება დაკავშირებულია შემოქმედებასთან, მხატვრობასთან და ეთერში შემოსვლამდე თქვენ აღნიშნეთ, რომ ბავშვობიდან იყავით ამით დაინტერესებული. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ეს არის ოჯახური ტრადიცია, ძალიან საინტერესო ოჯახი, მამა მხატვარი, დედა დირიჟორი, დეიდა პიანისტი, ბაბუა მუსიკოსი, მოკლედ, ნუ მია შვილიც მხატვარი, შეიძლება უკვე ითქვას, ნუ ჯერ თვითნასწავლი, არა პროფესიონალი, თუმცა იმასაც უკვე ვიტყვი, რომ მიას გადაწყვეტილია აკადემიაში ჩაბარება. მოკლედ, ეს არის ოჯახური ტრადიცია და ბუნებრივია კითხვა გამიჩნდა, ბავშვობიდან ამ გარემოში ხართ და რატომ აირჩიეთ ლინგვისტიკა? კი, ნამდვილად ბავშვობიდან ამ გარემოში ვარ, მუდმივად შემოქმედები იყვნენ ჩემს ირგვლივ და ძალიან მაინტერესებდა. მეც ვაპირებდი სამხატვრო აკადემიაში ჩაბარებას ინტერიერ დიზაინის მიმართულებით, მაგრამ ნუ 99 წელს სამწუხარო ვითარება გქონდა და ინტერიერ დიზაინი არც იყო ის იმდენად მოთხოვნადი. ძალიან საინტერესო, დღემდე ძალიან მაინტერესებს ეს მიმართულება, მაგრამ ნუ მოთხოვნადი არ იყო და ძალიან პრაგმატულად გადავწყვიტე უცხოენებზე ჩაბარება. დავამთავრე ხოლმე, ძალიან მაინტერესებს ლინგვისტიკა დღემდე, საერთოდ ვთვლიერო ძალიან საინტერესო მეცნიერება, მაგრამ ისე მოხდა ჩემ ცხოვრებაში, რომ იმდენად დამაინტერესა მარკეტინგმა, რომ ლინგვისტად ვიმუშავა, ანუ ლინგვისტად მასწავლებლად ვიმუშავა დაახლოებით რაღაც 1 წელი, ადმინისტრაციულ სამსახურშიც ვიმუშავა, მაგრამ მე მივხვდი, რომ მარკეტინგი არის ის მიმართულება, რომელიც მაინტერესებს, ზუსტად იმიტომ, რომ ბიზნესის და შემოქმედების სტანდამი და მიქსია და ეს ის არის, სადაც ჩემი შემოქმედებითი რაღაცა. და რა შეეხება? ის შემეძლო, რომ კი. ფექციად ბიზნესედაც მაჩავს. კი ბატონო, რა შეიძლება თქვენ შემოქმედება, სანამ ამაზე ვისაუბრებთ, მია, მე ვიცი რომ აპირებ რაღაცის გაკეთებას. შეგიძლია დაიწყო. ოღონდ მე ვხედავ ხის ნაფოტებს და აი როცა გააკეთებ, მე გეტყვი რა არის ეს და საერთოდ რას ქმნი, ხო? შენ იმუშავე პარალელურ რეჟიმში, ჩვენ ვისაუბრებთ, კარგით. რა შეიძლება ბატიკას, ხო? აქ ძირითადად წარმოდგენილია ბატიკაზე შექმნილი, ხო, ბატიკა ეს ნიშნავს აბრეშუმზე, ხო, შექმნილი ხელით თან ხელით, ხო? ეს არის კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი, ნუ არაჩვეულებრივი ნამუშევრები. მოდი დავიწყოთ ამით, ხო? ეს აუცილებლად უნდა მოვიხურო, იმიტომ რომ ამ შანსს არ გამოვტოვებ. ეს არის ყაბალახი და ნახეთ, აი როგორი გაზაფხულის ფერებია.
როგორ იქნება ეს თუ საიდუმლო არ არის? არა, საიდუმლო არ არის. ბატიკით დაინტერესდი, მიას წყალობით შეიძლება ითქვას, მია დადის სტუდიაში, სამხატვრო სტუდიაში 5 წლიდან და იქ არაჩვეულებრივი მასწავლებლები ასწავლიან სხვადასხვა ტექნიკით მუშაობას და ნუმერო უბრალოდ ისე არ არიყავი სანან მია მუშაობს, დაინტერესდი ბატიკით, იმიტომ რომ თვითონაც ასწავლიან ბატიკას და ბატიკა არის ხელოვნება, აბრეშუმი, საერთოდ ნაჭრის ხელით მოხატვა, ეს არის ხმათაშორის მიას ნამუშევარი, პირველი ნამუშევარი მიასი ბატიკაში, კი, მიას პირველი ნამუშევარი ბატიკაში, ეგეც მიას ნამუშევარია და დავინტერესდი და მაშინ გადავწყვიტე, რომ ეს მიმართულება შემესწავლა და თორჩები, ეს არის ჩემი პირველი, კი, ჩემი პირველი და ბატიკაზე მოხატვის, ანუ აუცილებელია, რომ იყოს ნატურალური აბრეშუმი და ნატურალური აბრეშუმი იხატება ხელით, ჯერ იქმნება ნახატი, ესკიზი. აი, როგორ იქმნება, ეს მაინტერესებს, ეს სამზარეულოში რომ შემოგვახეთო. კარგი, პროცესი არის, რომ იქმნება ჯერ ნახატი, ესკიზი, აი ეს არის მაგალითად ესკიზი, რომ საც გადავიტან კიმონოზე უკვე დიდ ამაზე გარეთ შეიძლება პატარა ესკიზი იქნება და ქალთევზე. ქალთევზე, ხა, ნუ ამ შემთხვევაში ქალთევზე, მე ეს ესკიზი დიდდება და იმ ზომის კეთდება და რა ზომისაც იქნება თვითონ საბოლოო ნივთი. გადამოქვს მე ეს თვითონ ნაჭერზე და ნაჭრის მოხატვა ხდება სხვადასხვა ტექნიკით, მთავარია კონდეს ის საღებავები, რომელიც არის რეცხება, ანუ შესაბამისად ეგარი წყალგამძლე, გამძლე და კარგით, აი სპეციალური საღებავები, ხო? რაც შეეხება აი ჩვეულებრივი საღებავით ამაზე ვერ ვიმუშავებთ, ხო? ეს არის თხევადი საღებავი, წყალივით არის, წყალში იხსნება, ოღონდ არის წყალგამძლე, როშრება არის წყალგამძლე. ანუ ესკიზი იქმნება და შემდეგ უკვე ეტაპობრივად ხდება აბრეშუმზე, აუცილებლად ნატურალური აბრეშუმი. აუცილებლად ნატურალური აბრეშუმი, ეს ყველაფერი იყო თეთრი აბრეშუმი. აი ეს თეთრი აბრეშუმი. ეს არის თეთრი აბრეშუმი, თავიდან არის თეთრი აბრეშუმი. და თეთრი გარდაიქმნა, აი ამ და თეთრი ნაჭერი არის, აი ასე მერე. დია. შე. რამდენი დრო გჭირდებათ ამისთვის? აი იქიდან გამომდინარე, რომ მე მხოლოდ შაბათ კვირას შემიძლია სადღაც, ანუ საათ ნახევარი დაუთმო ამას. დიდი დრო მეაქვს. ანუ დიდი დრო რა, აი დაუშვათ შაბათს, ხო, ძალიან. Ну, აი ამას დაჭერდა დაახლოებით 3 შაბათი კვირა. ანუ 3 შაბათი კვირა. აბალახს ვაკეთებდი, აი ძალიან დიდი ხანი. და ალბათ შვილები ვიტყავთ, ხო? კი, ბერველი. ხო, აი შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ეხა ჩვენს მაყურებელსაც კითხვა გაუჩნდება, შეიძლება ხო შეძენა მოუნდეს ვინმეს და ელევით თქვენს დამუშევებს. ბერა. ვეთიგინან გამომდინარე, რომ ეს ჩემი ხობია და შემოსავლის წყარო არ არის. ბერველი. თქვენ თქვით, რომ ბიზნესი და შემოქმედება ერთმანეთთან თანხმედროში აუდა. კი, არის ნამდვილად, თქვენ ამ შემთხვევაში. მარკეტინგის მიმართულებით მუშაობთ უკვე კარგახანია 16 წელი. მარკეტინგის მიმართულებით მუშაობთ 16 წელი. ალიანა სხვა კომპანიებში საკუთარ შემოქმედებას ვერ ველე. გასაგები, ამასობაში მია უკვე მუშაობს, საინტერესოა რას ქმნის, არაჩვეულებრივი ნამუშევრებია წარმოდგენილი. ეს თქვენია თუ მიას? ეს მიასია ყველა. თუთი ყუში არის ძალიან საინტერესო. მია, ეს ყველა შენი ნამუშევარია? დიახ, მანდ რაც დავსარი ყველა ჩემი ნამუშევარი და თითოეულ არის სხვადასხვა ხერხი. რაღაცა მაგნა დახატული ფანქრით, რაღაცა საღებავით და თუთი ყუში რომელსაც თქვენ ხედავთ არის ჟურნალი. ეს არის ჟურნალი და ნამოხეული პატარა ნაკუწები და კარგად თუ შევხედავთ, ნაწერებიც კი გამოჩნდება. ანუ ეს არის შეკოწიწებული ჟურნალი. ჟურნალი, კი, ჟურნალები და ნამოხეული პატარა მოზაიკა არის. ანუ ფაქტიურად მოზაიკაა და ულამაზესია. მია, მია პატარა იყო 1-3 წლის, ან 4 წლის წინდელი ნამუშევარია. ეს მია არის 12 წლის და ეს არის უკვე 4 წლის წინანდელი ნამუშევარი და როგორც ვთქვი, 5 წლის ასაკში დაიწყე ხატვა, ხო? კარგი, ანუ იმდენად ეს ოჯახური ტრადიცია და ყველა ხელოვანი ყავს ოჯახში, თან შეგეკითხები, ხო, რაღაცას? რა თქმა უნდა. ბუნებრივია, ნუ გარემო იყო мотиваცია. დიახ. და რაც შეეხება ბატიკას, ხო, აი აქ არის მიას ნამუშევრები წარმოდგენილი. დანახოთ, ხო, კარგად, აი ეს არ ჩანს. ეს არის თიხა. აი როგორ მუშაობდა, როდის დაინტერესდი და ბატიკით, როდის დაიწყე, ხო? ბატიკით? ბატიკით დაინტერესდი, როცა
დედა უკვე დაიწყო ბატიკა გაკეთება და დიდი ხანი ქონდა დაწყებული ბატიკის გაკეთება და მე ეს დავინახე საინტერესო შემოქმედებად და ვთხოვე ჩემ მასწავლებელს და ვკითხე შემიძლია თუ არა ჩემ დონეზე, ჩემი უნარის დონეზე გავაკეთო ბატიკა და აი დედას რას უჭირავს არის ჩემი პირველი ბატიკა და დავი ჩემი ეს არის ესე ცუდად გამოვიდა პირველი ჯერისთვის თავდაბალი არ არის ა მია და გარდა ამისა რომ აი მარაჩოლებრივ თავშალებს ქმნი ხო ხეზე ხის ნაფოტებზე მუშაობდა აი ხა რასაკეთებ ეხლა მე მაქვს სახლი ჯერჯერობით არ არის აწყობილი მაგრამ მე ხლა ვუხატავ ფანჯრებს კარებს და მე მივაწები ერთმანეთს და იქნება სახლი ანუ სახლს აწყობ დეკორი არის სახლის დეკორი აი ესეთი რაღაცები თუმცა შეიძლება პრაქტიკულ დანიშნულებად მოუძებნოს თუ აუჭებს გაუკეთებს იქნება გასაღების ჩამოსაკიდი ანუ ძალიან საინტერესო ანუ უბრალოდ უკან რა გაუკეთე ჩამოსაკიდე და დაკეთოთ კედელზე შვენიერი. კარგი და აი როგორ ახერხებ ხო ამას მეც ძალიან დიდი დრო სწავლას, ბატიკაზე მუშაობას, თან რაც შეეხება მუზას, ხო, მუზა როდის მოვა კაცმარიცი, შეიძლება გაკვეთილზე იშდე და ამ დროს დაიწყო ხატვა და აი რა ხდება შენთან როგორ არის ყველაფერი? Ну, ხო, გაკვეთილზე შემიძლია დავიწყო ხატვა. ზოგადად აი როც მე უნდა მთელი ჩემი ყურადღება უნდა იყოს გაკვეთილის მოსმენაზე მე ხატავ და აი მუზა მომდის შუა გაკვეთილში და ცალკე რვეული მაგ და ხატავ სულ გაკვეთილებზე და ამ პედაგოგებს რა რეაქცია თავიდან პედაგოგები რომლებიც არის ახლა ჩემთან სკოლაში თავიდან ძნელი იყო მაგათვის შესაძლოა რომ შუა გაკვეთილზე შემიძლია დავიწყო ხატვა, მაგრამ დროთა განმავლობაში მიეჩვენა ახლა ხვდებიან რომ მე თან ვუსმენ და გაკვეთილზე რომ გამომკითხონ შემიძლია ვუპასუხო. Ну, ამასობაში მინდა გითხრა რომ ძალიან კარგი რესპონდენტი ხარ, იმდანაც საინტერესო საუბრობ. კარგი, რეკლამის დროა ხმის რეჟისორი გვანიშნებს, რამდენიმე წუთით რეკლამაზე გავალთ და კვლავ დაგიბრუნდებით. მსუბუქი მუსიკა, მსუბუქი თემები, მსუბუქი კვირა. Radio Imedi. Nino Meonargiestan. Gamitvirte. Gaerte. Isiamone. Gaatare Santereso. 7 და მსუბუქი საეთერო ويكენდი Radio Imedi. Reklamistro Radio Imedi. ფრანგული პრეპარატი პროდუქტალი O80, მხოლოდ ერთი კაფსულა დღეში. ეფექტურად მოგიხსნით ტკივილს და დისკომფორტს გულის არეში. მოიკითხეთ აფთიაქებში გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. აიღე ევროკრედიტის ავტოსესხი ყველაზე სწრაფად, ზედმეტი პროცედურების გარეშე და ისარგებლე 6 თვიანის საშეღავათო პერიოდით. საჩუქრად მიიღე დაზღვევის 200 ლარამდე ვაუჩერი. ავტოსესხის მისაღებად ეწვიე ევროკრედიტის ნებისმიერ სერვის ცენტრს ან შეავსე ონლაინ განაცხადი ვებგვერდზე eurocredit.gr და გვირეკე 2-90-40-00. ევროკრედიტი. სესხი ბარიერების გარეშე. ავერსში გულების აქცია გრძელდება. ყოველ 20 ლარის შენაძენზე მიიღეთ 1 გული, ხოლო 5 გულის დაგროვებისას ისარგებლეთ 50%-იანი ფასდაკლებით ჰიგიენური და კოსმეტიკური საშუალებების ქცეულ ბრენდებზე. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სილამაზეს. 2-33-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. დღის ეთერი სპონსორია ეროგრა. ეროგრა. პოტენციის ასამაღლებელი საშუალება. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გაიგეთ, ვინ გირეკავთ. მობიური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. რადიო იმედის სათერშია ფსიქოლოგ ნანა მსუბუქი მუსიკა, მსუბუქი თემები, მსუბუქი კვირა. რადიო იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად. გამოთვირთე, გაერთე, ისიამოვნე, გაატარე საინტერესო 7 და მსუბუქი საეთერო ويكენდი რადიო იმედზე.
აღია ეთერში დაგიბრუნდით ჩემ სტუმრებთან ერთად, ვინც ახლა შემოგვიერთით, გეტყვით რომ თვითნასწავლის შემოქმედები დედა-შვილი სტუმრობენ მხატვრები ალისა-ოგანეზოვა, მაია ზახაროვა, მია უკაცრავა ზახაროვა-ოგანეზოვა და თქვენ ხედავთ რომ მართლაც არაჩვეულებრივი გარემოა ჩვენ სტუდიაში, გაზაფხული სფერები. გაცემის პირველ ნაწილში ჩვენ უკვე ვისაუბრეთ თუ როგორ იქნება ბატიკაზე, ხომ სწორად ვამბობ, ბატიკაზე ეს ბატიკა, ეს ულამაზეს ნამუშევრები და კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს მაყურებელს ვანახო. თქვენ ასევე გადახოვის რეჟიმში შეგიძლიათ რადიო იმედის Facebook გვერდზე, პორტალებზე იმედი ჯიმა, ვიდეო ჯიმა, აქტი IP ტელევიზივით 53 აღზე გაცემის პირველი ნაწილი ნახოთ და მართლა ძალიან ლამაზია ეს ყველაფერი და საინტერესოა რომ ანუ ძალიან მრავალფეროვანია თქვენი შემოქმედება, გარდა იმისა რომ ეს ულამაზესი თავშალები და ეს არის ნამდვილი აბრეშუმი, ამას ქმნით წარმოდგენილია ნამუშევრები, ეს არის მიას ნამუშევრები და კიდევ მინდა აღვნიშნო რომ აი ალბათ ხედავს ჩვენი მაყურებელი თუთი ყუში, მე პირადად მეგონა რომ ეს იყო ნახატი და ეს ყოფილა ჟურნალიდან შეკოწიწებული ქაღალდები, ხო ასე ვთქვათ, და ნუ არ ვიცი, ეს ნებისმიერ ინტერიერს დაამშვენებს. ამასობაში კიდევ მინდა აღვნიშნო რომ აი ეს ფიგურები, ეს არის თიხაზე შექმნილი და ეს მია შენი ნამუშევრებია. და მია კიდე რაღაცას ახლა აკეთებს და როგორც გითხრა, პატარა სახს აგვიწყობს და სანამ შენ სახს ააწყობ, მინდა დედას გითხრა, ალისა, არტ-თერაპია თან ეს ყველაფერი, ხო, გარდა იმისა რომ ნუ ეს არის შემოქმედება, ხო, ალბათ ამ პერიოდში მშვიდდებით, წყნარდებით, რაღაცა ალბათ სხვა სამყაროში გადაინაცვლებით. აბსოლუტურად მართალებს ანდებით. ნუ ეგ არის არტ-თერაპია იმ პერიოდის განმავლობაში, როცა ამას ეუფლები, როცა ხატავ, თუნდაც ესკიზს ქმნი ან არ ქმნი ესკიზს და გადაგაქ ესკიზი ნაჭერზე, სხვაზე არაფერზე არ ფიქრობ, ვერ ფიქრობ, არა, არ ფიქრობ, იმიტომ რომ ლიანად ხარ ამ პროცესში ჩართული. ხო, ჩართული ხარ მთლიანად ამ პროცესში და მშვიდდები. თან ძალიან ლამაზი სანახაობაა, ეს არის თეთრი ნაჭერი და ამ ნაჭერში თვითონ აი ამ საღებავს რო ასხავ, ძალიან ლამაზად იღურება ნაჭერში და თვითონ როცა იღურება უკვე ეს პროცესი იმდენად ლამაზია, რომ აი ასე თვალს ვერ აცილებ ეს თეთრი საღებავი რო იღურება და აი რაღაც, აი ძალიან ლამაზი პროცესია თვითონ პროცესი და ძალიან თერა პიური ნამდვილად. ეს ალბათ მიას შექმნილია. დიახ. ეს სანიშნები არის ამოღებული ჩემი სტარტაპიდან. უღმა გიჭრავთ. ბატონო, უღმა. მე და რაუშავს რა მნიშვნელობა. ბოდიში ბოდ ბავშვმა შენიშნა მომცა, კი ბატონო. მიას აქვს პატარა სტარტაპი. არა, ამ სტარტაპზეც რო გვიამბო. მე მაქვს პატარა სტარტაპი, სადაც ჩემ შემოქმედებას, ჩემ უნარს გამოვხატავ სანიშნებს. სანიშნებს ვაკეთებ. ყველა სანიშნე არის აკვარელის. ხანდახან ხდება რომ გრაფიკას ვხატავ ტუშით, ხანდახან გრაფიკულ. აი, ეს არის გრაფიკა. ხანდახან ფლომასტერებით ვხატავ, სპეციალური აკვარელის ფლომასტერებით, ხან ფანქრებით, ხან აკვარელის ფანქრებით. და ნუ ნებისმიერ შემთხვევაში რა რა შეეხება გრაფიკას, აი ნამდვილად დაუჯერებელია ჩემთვის, რომ მაგრამ უნდა დავიჯერო რომ ეს არის მიას ნამუშევარი. ორი წლის წინდელი ხო? აჰა, მია არის 12 წლის და 10 წლის ასაკში აი შექმნა ეს არაჩვეულებრივი კომპოზიცია, ხო, და ეს არის გრაფიკა. ძალიან ნიჭიერი ხარ, მინდა გითხრა და მე მესმის ახლა შენი პედაგოგების, რომ ნამდვილად არ გიპროტესტებენ იმას, რომ გაკვეთილზე შენი მუზა რომ მოგდის ამ ხატრობით. ხა და რა მაინტერესებს, ხატავ თუ ბატიკაზე მუშაობ გაკვეთილებზე? არა, მე ხატავ. სკოლაში ბატიკის ნივთები არ მოგდა, რომც მგონდეს არ გავაკეთებდი ახლა ბატიკას შუა გაკვეთილზე. ერთი ვერ მოვასწრებდი, მაგრამ მეორე უბრალოდ ვერ გავაკეთებდი და ის უბრალოდ ფანქრებით ხატავ სკოლაში. და ნუ ალბათ ზედმეტიც არის ამ კითხვის დასმა, აკადემიაში აპარებ, ჩააპირებ, ჩააბარო. მე ჩააბარო აკადემიაში. და გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივი მხატვარი ხარ, შენ ხარ მუსიკოსი. ფორტეპიანოზე კარგად უკრავ და მე ამ გითხრა რომ გიტარაზეც უნდა სიარული, მაგრამ სამწუხაროდ იმდენად გადატვირთული გრაფიკი აქვს რომ აღარ იცის როდის იაროს გიტარაზე, მაგრამ თუმცა მე ვფიქრობ რომ რადგან გინდა აუცილებლად მაქსურულსაც აისრულებ. ამასობაში ალისა, ძალიან ბევრი ადამიანი გვიყურებს ახლა და შეიძლება ვიღაცას გაუჩნდეს სურვილი რომ ამით დაკავდეს.
ბატიკით და ზოგადად ხო ამ შემოქმედებით ნახეთ. თქვენ მითხარით, რომ ბავშვობიდან ხართ ამ ყველაფერში ჩაფლული, ოჯახური ტრადიციათა ნიჭიც ჰქონდათ, ის კი არა აკადემიაში უნდა ჩაგებარებინათ, მაგრამ შეიძლება ხა ადამიანს, აი ჩემნაირ ადამიანს, მეც ხა ძალიან დიდი სურვილი მაქვს, უბრალოდ დრო არ მაქვს, მაგრამ დრო რო გამომიჩდეს, სწავლებადია თუ არა, მე რომელსაც არ შემიძლია სწორი ხაზის გავლება. ყველა შეუძლია ხაზის გავლება, მთავარია აი ამ პროცესში უფლოდ კი სწავლებადია, თვითონ ტექნოლოგია სწავლებადია, თუ ადამიანს არ შეუძლია მაინც და მაინც ხატვა და ამ ესკიზის შექმნა, ხო? ჯერ ანუ სანამ დაუშვათ გადაიტანთ, ხო, თავშალზე ეს ესკიზი უნდა შექმნათ. რა გავაკეთო, საიდან მოვიტანო ეს ესკიზი? ესკიზი აი მაგაშია საქმე, თუ არ შეგიძლიათ ესკიზის შექმნა, შეგიძლიათ ხა არი წყაროები, სადაც შეგიძლიათ ნახოთ უკვე ნახატები. მათ შორის ლიცენზირებული წყაროები არის და არავის საავტორო უფლებები არ დაირღვევა. თუნდაც Google-ში შეგიძლიათ ნახოთ უკვე მზა ნახატები და ის ნახატი გადაიტანოთ მერე უკვე ნაჭერზე და შემდეგ ჩაასხათ ეს ფერები. ოღონდ რა შეიძლება ნახეთ ტექნოლოგიას, ბუნებრივია, მე უნდა ვიღაცა მასწავლოს, ხო? ტექნოლოგია უნდა შეგიძლიათ თქვენითაც ისწავლოთ და ინტერნეტში არის წყაროები, ძირითადად არის ინგლისურენოვანი წყაროები. საქართველოში არის სტუდიები, სადაც ასწავლიან ამას და ნუ რა თქმა უნდა ჯობია მაინც პირისპირ კონტაქტი სხვა არის და მაინც უფრო საინტერესოა და კითხვა გაგიჩნდება რაღაცა ბევრად უფრო სწრაფაცაც და ალბათ ხარისხმენათაც ისწავლით. არის სტუდიები, მათ შორის სტუდია, სადაც ჩვენ დავდივართ. შეგიძლიათ ფლოთ ამას და აუცილებელი არ არის მაინც და მაინც ხატავდეთ, ბოლო ეს კი არ გააკეთებს და მე თუნდაც ამ ტექნოლოგიას ისწავლით და გადაიტანთ ნაჭერზე და მე რა ვიცი. და ეს არ არის გაკეთებას თქვენი გაკეთებული. თუნდაც შეგიძლიათ გააკეთოთ არა თავშალი, ხო, მე ცოტა პრაგმატული ადამიანი ვარ და მიყვარს ესეთი პრაგმატული რაღაცები, სუფრა, შეიძლება იყოს სუფრა, ისეთი გამოყენება, ხო, მის ჭიქის ქვეშ დასადები, ნებისმიერი რაღაცა, რაც ინტერიერს დაამშვენებს. რაც ინტერიერს დაამშვენებს, ან თუნდაც ნახატი ნამუშევარი. კი ბატონო, და ამასობაში აი რა შეიძლება ბატიკას, ესეც მიას შექმნილია. არა, ეს ჩემი შექმნილია. ეს ჩემი შექმნილია, ეს არის ეგრეთ წოდებული ცხელი ბატიკა, ეს არის ცივი ბატიკა, აი აგიხნით, ეს არის ცივი ბატიკა, ანუ სპეციალური ხსნარით, რეზერვინი ჰქვია ამ ხსნარს, აი ეს კიდეები იხატება თვითონ ნაჭერზე, აი ასეთ დაკვირდებით კარგად, თეთრი კიდეები, ანუ ის თეთრი აბრეშუმი რაც იყო თავიდან, ის ის ჩანს, ანუ თვითონ რეზერვინი ამას იცავს. რეზერვინით ხატავთ და მე ასხავთ ფერს, ეგ არის ცივი ბატიკა. ცხელი ბატიკა არის საკმაოდ რთული ტექნოლოგია, იმიტომ რომ ის ხმევა ეს ფერები ფენა-ფენა და აი ზუსტადაც რო კიდეები არ სად არ არის შენახული, იწყება ყველაზე ღია ფერით, ამ შემთხვევაში ღია ცისფერი იყო და მთლიანად ჩასხმულია ღია ცისფერი. მე რო შეინახოთ და ზემოდან სხვა ფერი არ გადაიდოს, მაგას ფრავთ პარაფინით და ანუ მთლიანად გამდნარი პარაფინით უნდა დაფაროთ ეს ნაწილი და შეინახოთ. საკმაოდ რთული შესასრულებელია და ძალიან შრომატევადი და შესაბამისად ბევრად უფრო დიდი დრო მიდის, იმიტომ რომ ამ პარაფინით საბოლოო ჯამში მთლიანად იფარება მთელი ნაჭერი და რო დაიფარება ეს ფენა-ფენა ნაჭერი, მერე უნდა ამოიყვანოთ უთოთი პარაფინი და უკვე ის პრილი დეტალები რაც ამოდან აქვს, ეგ არის ცალკე მოხატული. აი ამას გულის ხო? კი, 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 აი ეს პრილი დეტალები, ეგ უკვე მზა ნამუშევარზე ცალკე არის მოხატული. აი ხოლა მე დიდი დრო დამჭერდა, კი, მე დიდი დრო დამჭერდა. ანუ კიდე დროსაც, ხო? კი, რა თქმა უნდა, ახლა იმ ადამიანს, ვინც მთლიანად დროს უთმობს ამისთვისაც შემოსავლის წყაროა და პროფესია და ბევრი წელი აკეთებს, ნაკლები დრო ჭერდება. მე სადღაც ალბათ შესაფერსი გარემოც, ხო, რასაკურველია სახელოსნო საჭირო ამისთვის და ეს თევზი ვანახეთ ჩვენს მაყურებელს, აი მომაწოდეთ, თუ ძალიან ლამაზია ეს მიას შემოქმედება. ეს მიას გაკეთებული თევზია, ძველი თიხა, თევზი თიხაა და ეს თვითონ პაპიემაშე იყო რაღაცა ძველი დეკორი ბებია ჩემის, რომელიც არ მოგწონდა და გადავაკეთე. ხო, ანუ ეს უკვე ძველი ნივთები განახლებული, ხო, ასე რომ მე მგონი თუ კი რამე ძველი არის სახში ნივთი საინტერესო არ არის, არა, იმიტომ რომ ხო შესაძლებელია მე რაღაც ძალიან ლამაზია.
ლამაზი არის ნახატი იქნება თუ ნამუშევარით იხა იქნება თუ რა შეიქმნა ხო აი ბათუმიდან ერთი ჩემოდანი ნაფოტი ჩამოგვაქვს მე ნაგვერა ანუ კარგი გაგებით ხო ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და აბა სადამდე აბა რა ხდება ეხა შეიძლება მე ეხლა ვახატავ ფანჯრებს ყოფ თუ არა იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა მალე ავაწყობის უბრალოდ მაგ დასასრულებელი დასახატი შენ მიეცი და ქენი ჯობია ჯეთ მიაწებო და მე და მე მოხატა უკვე ხო უკვე კაცს მიღმა დასრულება ხო მე მაინტერესებს დასრულებული ვარიანტი როგორია ხო ანუ პისტოლეტს იყენებს ხო ამისთვის და ზოგადად რა შეეხება ალისა ბატიკას აი რამდენად არის თუნდაც საქართველოსში ხო ახლა მსოფლიოში არ ვიკითხავ ამის მიმართ დაინტერესება და რამდენ ახლა კი ბატონო თქვენს ნამუშევრებს არელევით ვერელევით არყიდით და ზოგადად ეს პროფესია შემოსავლიანია. იმიტომ ძალიან ლამაზია. ოღონდთან ძალიან ძვირფასია, ხო? ყველანაირ დროის თვალსაზრისით, თითო ტექნოლოგიურად საკმაოდ ძვირია დროის თვალსაზრისითაც. ანუ მოთხოვნა თუ ამაზე. როგორც ბოლო დროს უფრო მოთხოვნადი გახდა ხელნაკეთი ნივთები და ცოტა უფრო მეტი ფასი დაედო, მანამდე რაღაცა ფას ვერ ასხრავდნენ საქართველოში. ევროპაში საკმაოდ ძალიან ძვირია. გერმანიაში სხვათა შორის ციან ბატიკის შესახებ და ბევრად უფრო განვითარებული ევროპულ ქვეყნებში ევროპულ ქვეყნებიდან გერმანიაში უკვე სამოყვარულო დონეზეც აკეთებენ ჩემსავით საქართველოში საკმაოდ განვითარებულია და ტრადიციაც არის თუმცა თვითონ ბატიკა ინდოეთიდან შემოდის საერთოდ ეგ მიმართულება სამშობლო ინდოეთია აბსოლუტურად ის აღმოაჩინეს ტექნოლოგია შემთხვევით აღმოაჩინეს ნაჭრებს როღებავდნენ ფუტკარი დააჭდა და დატოვა ფუტკარმა თავისი ყველი და რო გარეცხეს ის ნაწილი სადაც ფუტკარი დააჭდა არ შეიძლება და მაგით მიხვდნენ რომ შეიძლება აი ამ თუნდაც პარაფინის მაგვარი რაღაცეებით შენახვა ნაჭრის და აი ასე შეიქმნა ბატიკა ინდოეთიდან შემოდის და საქართველოში ცალკე აკადემიაშიც იყო და ალბათ არის კიდევაც ფაკულტეტი ტექნოლოგია საქართველოს საკმაოდ გავრცელებული არის. და რა შეიძლება მოთხოვნას ხო უცხოელები იძენენ და უცხოელები ზოგადად ხელნაკეთი ნივთებით აქაც უკვე დაინტერესდა და ფასი დაიდო ამ ყველაფერს. ხო და უცხოელები კი ვიცი რომ ძალიან დიდი დოზებით იძენენ ხოლმე ამ ყველაფერს და მე ამასობაში დაასრულე. მე ჩემი დრო იწურება უკვე. აბა შავს მერე. ხო აი ფაქტიურად დაეწყო სახლი. ფაქტიურად დაეწყო ხო? მე დაასრულებ შენ უბრალოდ შეგიძლია ის. შენ კაც მიღმა შეღება და უბრალოდ მინდა რომ სახლი ხო რა დასრულებულ ვარიანტში და მე ფიქრობ რომ მოკლედ აი თითეული ნამუშევარი, თავშალებზე აღარ არის და ყაბალახზე საუბარი, ეს არის უკვე აქსესუარი რომელიც ყველა ქალბატონს დაამშვენებს და ეს ყველა ინტერიერს რომ მოხდება. მამაკაცებისთვის თუ ქნით ყაბალახებს? შემიქმნია და ფიქრდები მაგაზე. თუმცა ხო შესაძლებელია იგი, ოღონდ ალბათ ფერები უკვე. ფერები იქნება, ამიტომ ყაბალახის ნამდვილში ხო მამაკაცის მამაკაცის თავშალია. აი აქ ხო თავშალს ხო დავუშვით პერანგში იყენებენ მამაკაცები. ყაბალახის ნამდვილში მამაკაცის კი არის ჩვენ. და ნუ მე როგორ ხედავ, ანუ თქვენი ცხოვრება უკვე დაუკავშირეთ ამას ამ შემოქმედებას ბატიკას. ძალიან მომწონს ეს მიმართულება და აუცილებლად გავაგრძელებ მეც და მეც. და რა შეიძლება მიას კი უკვე არის, რა ვიცი, უნიჭერესი მხატვარი ხელოვანი, მე მიამინდა გისურვო წარმატებები და აკადემიაში რო ჩააბარებ და უკვე სტუდენტი რო გახდები, კვლავ აგელოდები რადიო იმედი სტუდიაში. ხო და ფიქრობ რომ ამ პერიოდში კიდე არაჩვეულებრივ ნამუშევრებს შექმნის და მიას ნაფოტებით შექმნილი, ხის ნაფოტებით შექმნილი სახლიც უკვე მზად არის და აი ამ სახლის დანიშნულებაზე ერთი რო ინტერიერს დაამშვენებს და კიდე რა შეგვიძლია გამოვიყენოთ, აბა გითხარი? არა, ზოგადად ყაუჭებს რთ, ყაუჭებს თუ და გავუკეთებ. დიახ, მარტო ხედავ შემიზე მაგრამ. ი ბატონო, აი ეს ამ მოკლე დროში მე ამ შექმნა აი ეს არაჩვეულებრივი სახლი.
ეს მე მგონი ყოველს გაახარებს საჩუქარიც ძალიან კარგია და ისე თუ იმედებს შენს ნამუშევრებს და შენს მეგობრებს თუ ჩუქნი. ჩუქნი არა ხებს და ნაფოტებს არ ჩუქნი, ჩუქნი სანიშნებს ხოლმე. სანიშნებს, გადასარევი საჩუქარია და ჩემო შვილმაც მიიღო პატარა დაჩიმ შენგან საჩუქრად სანიშნე, დიდი მადლობა. მოკლედ, აი, ვერ გელევით, იმიტომ რომ იმდენად ლამაზი სანახაობა და იმდენად ყველაფერი აი აქ გაზაფხულოვანია, მაგრამ სამწუხაროდ დრო იწურება. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. აი ამ გარემოსთვის მე გისურვებ წარმატებებს და რაღაც გარკვეული პერიოდის მერე სიახლეებით კვლავ გელოდებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. სტუმრები, ჩემი სტუმრები იყვნენ თვითნასწავლი მხატვრები, შემოქმედები, რომლებიც ბატიკაზე მუშაობენ, ალისაოგანეზოვა და მისი ქალიშვილი მია ზახაროვა-ოგანეზოვა. მია, შენ პერსონალური მადლობა. რაც შეეხება რადიო იმედის მსუბუქ კვირას, გრძელდება კვლავ საინტერესო თემებით. გეტყვით, რომ სულ ცოტა ხანში უკვე 15 საათსა და 15 წუთზე ეთერში გავა მიშა მიმინოშვილის X-კოდი, მე კი კვლავ დაგიბრუნდებით. დროებით.